ნიკა, სოლიდარობისთვის მოხვედით თქვენ დღეს. 46 ადამიანი დააკავეს, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან, ასევე ჯანდაცვის სამინისტროსთან. შეაფასეთ კიდევ ერთხელ ის, რაც იქ ხდებოდა და ის გაგრძელება, რაც ახლა საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს. მადლობა, 46 ადამიანი დაატყვევეს. არავინ არ იცის რის გამო, ხო? უბრალოდ ვიცით. მიზანი ქონდათ ერთი, რომ შიში დაენერგათ. მომდევნო დღეებში საპროტესტო მშვიდობიან მწვავე აქციებში მონაწილეობა აღარ მიეღოთ და მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, მოდით ყველა, ვინც ინტერვიუს იძლევა, ვინც ფეხით სავალ ნაწილზე დგას, ვინც უბრალოდ გამოსული არის აქციაზე, მოდი ვისაც მივწვდებით, ყველა დავაკავოთ. და დააკავეს დეპუტატები, დააკავეს საკრებულოს წევრები, დააკავეს უბრალოდ გამვლელი ერთი ადამიანი, რომელსაც არც კი ვიცნობ, წარმოგიდგენიათ, უბრალოდ გამვლელი ადამიანი, რომელმაც მიუღია მონაწილეობა ამ საპროტესტო აქციაში. და დღესაც ხდება რა, ამდენი ხანია უკვე სარდაფებში ყავთ ადამიანები, სასხდომათა დარბაზამდეც კი ვერ ამოიყვანეს უბრალოდ ნერვებზე თამაშობენ, მაგრამ იმას ვერ აცნობიერებენ, რომ 46-ვე ადამიანი ბევრად ძლიერი გამოვა. იმიტომ ამ 46-ვე ადამიანმა ზუსტად იცის, რისთვის იბრძვის, მშვიდობიანად და მტკიცედ და მწვავედ, ხო? ზუსტად იცის, რისთვის იბრძვის. ამიტომ ეხა როგორ შეიძლება ოლიგარქს არ ესმოდეს, რომელიც არავინ არ ვიცით სად არის, დაკავებებით უბრალოდ ის ძალაუფლებას მიტაცებულს ვერ შეინარჩუნებს, ხო? ეხა მურმან დუმბაძე, თენგიზ ჯგუშია, გიორგი ფანჯავიძე, ბაჩო დოლიძე, ელგუჩა ბაგრატიონი, არ ვიცი ეხა უამრავი ადამიანია, 46-ვე რო არ მინდა ეთერი ეხა სხვა დროს მოგვეცემა შესაძლებლობა, ხო? ჩამოთვალო. 46-ვე ადამიანი იმსახურებს დიდ მადლობას, არა მხოლოდ ჩემსგან, არამედ თითოეული მაყურებლის მხრიდან, იმიტომ რომ ისინი კერძო ინტერესის დასაცავად იქ არ იყვნენ გუშინ. და ამ მათმა მართლაც უმძიმესმა გუშინდელმა დანაშაულმა მთელი საერთაშორისო საზოგადოებაც კი შეძრა და გამოაღვიძა დამატებით, იმიტომ რომ ომონის, რუსეთის, პუტინის ომონისა და ლუკაშენკოს ომონის მეთოდებით ბრძოლა მშვიდობიან პროტესტანტების წინააღმდეგ ვერ გაუვა ვერავის საქართველოში, ვერ გასვლია ვერასოდეს და ვერ გაუვა. ამიტომ გათავისუფლდება 46 ადამიანი, დავიწყეთ ბრძოლას, გააგრძელებენ ბრძოლას ჩვენ მათთან ერთად, ისინი ჩვენთან ერთად, მაგრამ ამით არ უნდა დასრულდეს. იცით, ღირსების საკითხია, ამ ქვეყნის პრესტიჟის ამ საკითხია, რომ მომზადეს შესაბამისი სარჩელები, რომ ევროსასამართლოდე რა დროც არ უნდა გავიდეს. ყველა მოძალადე პოლიციელმა, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი უბრალოდ უხდის ფულს დეპარტამენტების უფროსებს, განსაკუთრებით შავი სალაროს მეშვეობით და რიგით პოლიციელებს ავალებენ, რომ ჩაიდინონ ეს საარაკო სიგიჟეები, შესაბამისი პასუხი მოეთხოვოს. ეს აუცილებლად გაკეთება, ამას ჩვენ თავზე ავიღებთ ამ პასუხისმგებლობას და რამდენიმე პროცესი უკვე ჩატარდა ადმინისტრაციული წესით საქალაქო სასამართლოში. მტკიცებულებები რაც აქვთ, ძირითადად აქვთ პოლიციელების ჩვენებები. ორი ადამიანი დააჯარიმეს 2000 ლარით. ეს საკმაოდ მაღალი სანქციაა და დიდი სანქცია. ხო, ეს იცით, რომ შესაბამის კოდექსში ჯარიმა განგებ, ასე ვთქვათ, გაზარდეს 2000 ლარამდე და ამით გონიათ რომ შეაშინებთ. ამაზეც რა თქმა უნდა ჩვენ ვიზრუნებთ და არც ერთ ადამიანს, არც რა მტკიცებულებებზეა საუბარი, მტკიცებულებები არის ჩემის აზრით ყველა ის ვიდეო ფირი, რომელიც თქვენ მოგეპოვებათ. ადამიანები იდნენ ინტერვიუს იძლეოდნენ ფეხისცავალ ნაწილზე თან, აქცია დაწყებულიც არ იყო. აქცია დაწყებული არც იყო, არც ჯანდაცვის სამინისტროსთან და არც სუსტად. და რიგით პოლიციელებს მივმართავ რა, თქვენი უშუალო ხელმძღვანელები, როდესაც იცით, ჩემზე კარგად, რომ არიან მილიონერები და დამატებით ფულს და მდგომარეობის მოხვეჭით არიან დაკავებულნი და ასე დანაშაულებს სჩადიან, ამაზე პასუხისგება ძალიან უხერხული იქნება, წარეც იქნება თქვენთვის. კოალიციური მთავრობის პირობებში მართლაც პირუთვნელი და ობიექტური სასამართლო წინაშე რო წარსდგებით, მაგრამ აღარ გააკეთოთ, იმიტომ რომ ხედავთ მე მგონი თქვენც, რომ ეს ამ ხელისუფლების, ამ რეჟიმის დრო უკვე არის დათვლილი. გუშინ რა მოხდა? რამდენად უსამართლო რეჟიმია, რომელიც იხრწნება უკვე და ყველა ხედავს, არის რომელიმე ოპოზიციური პარტიის ლიდერის მოძრაობის ხარდაჭერი თუ არა, ხო? ყველა ხედავს, რომ ეს ქვეყანაში ცხოვრება არ უნდათ. უბრალოდ სია სუსმა გადასცა პოლიციელებს და დაგეშილებს დაავალა, რომ მოდით აი ეხა დააკავე, აი იქ რო დგას კუთხეში დააკავე, აი იქ რო დგას წყალსაწებიდან დააკავე, აი იქ ინტერვიუს რო იძლევა დააკავე, სიით. აქტიური ადამიანები დააკავეს. სიით იყვნენ, დიახაც, აქტიური ადამიანები დააკავეს. და რა ამით?. დღეს უფრო მეტნი არ მივედით სუსთან, ხვალ უფრო მეტნი არ ვიქნებით და ვიგისარგებლებთ თქვენი ეთერის მეშვეობით. ხვალ 300 არაგველის მეტროს სადგურთან ველოდებით 2 საათზე ყველა იმ ადამიანს, ვისაც არ უნდა ლუკაშენკოსა და პუტინის დარ სახელმწიფოში ცხოვრება და ამავე დროს 2 საათზე პარალელურად გაიმართება აქცია მეტრო დიდუბესთან და ამ 2 საათზე ამ ორ გეოგრაფიულად განსხვავებულ ადგილებში გელოდებით, ვისაც როგორ მოგიხერხდებათ, ყოველდღიურად ასე გაგრძელდება. სანამ არ ჩამოიშლება ეს რეჟიმი, ამ რეჟიმს უნდოდა რომ ჩვენ ჩავეთრიეთ მძიმე სამოქალაქო დაპირისპირებაში, ამის მკაფიო პროვოკაცია დაიგეგმა 8 ნოემბერსაც, დაიგეგმა თუნდაც დღეს რა კადრებითაც, ასე ვთქვათ, ვითომ ეგონათ რომ იამაყებდნენ, მაგრამ პირიქით ყველა ტყვია გაირტყეს პოლიტიკური ფეხებში, ხელებში, თავში, ასე შემდეგ და წუმპეში, ტალახში ჩავარდნენ თავად. ამიტომ ამ მოძრაობას საპროტესტოს მწვავე არაძალადობრივს ვეღარ შეაჩერებთ. აუცილებლად ვიხსნით ყველა აქ მყოფ ადამიანს, აუცილებლად ვიხსნით მიხეილ სააკაშვილს, მაგრამ რატომაც ეს ადამიანები ეწირებიან, რა მიზანსაც ამ მათი ბრძოლა, თითოეულ ჩვენგანის ბრძოლა ემსახურება, რომ ქვეყანა იყოს დემოკრატიული, ევროპული და არა რუსეთის უკანა ეზო, აი ეს მთავარი ამოცანა იქნება, რაც ყველაზე სასიხარულოა მიღწეული უახლოეს მომავალში და ძალიან წინს მე ზუსტად ვიცი ქართულ ოცნებას, რომ ვერ წამოგვეგო პროვოკაციას. ძალიან წინს ხელისუფლებას, რომ მთავარი დასაყრდენი, რომელიც მათ აქვთ პოლიციური ძალების სახით, მოქმედებაში ვერ მოყავთ. და იციან, რომ ტყვეობაში აყვანილი უამრავი პოლიციელი, უამრავი აქ საუბარია ასობით და ათასობით პოლიციელზე, ხო? ძალიან მალე გამოეცლებათ და უნდოდათ ჩანასახშივე ამ პროტესტის ჩახშობა, იმიტომ რომ ხანგრძლივ ბრძოლაში ბევრი ადამიანის, მათ შორის პოლიციელის თავმოყვარეობა გაიღვიძებს და როგორც თქვენ გიყურებთ, ისე ვარ დარწმუნებული, აი ერთ მშვენიერ საპროტესტო აქციაზე ბევრი პოლიციელი ფორმით გადმოვა ხალხის რიგებში დადგება. აი როგორც თქვენ გიყურებთ, ასევე ვარ დარწმუნებული, შევინახოთ ეს კადრები და მერე გავიხსენოთ. პოლიციელებს მიმართეთ და ასევე ვნახეთ ჩვენ როგორ ხდებოდა ადამიანების დაკავება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. საკმაოდ დიდი აგრესიით გამოირჩეოდნენ სამართალდამცავები სამოქალაქო აქტივისტებისა და ოპოზიციის მომხრეების წინააღმდეგ. რატომ იყვნენ თქვენი აზრით ასეთი აგრესიულები? კი ბატონო, ნაწილობრივ თქვი და მადლობა ამ შეკითხვისთვის. მას შემდეგ რაც გაიგეს, რომ ოპოზიციის გეგმა არის უწყვეტი, ხანგრძლივი, მწვავე დემონსტრაციები, აქციები ყოველდღიურად დღეში რამდენჯერმე, რა თქმა უნდა, დასხდნენ, შეშფოთდნენ და თქვეს, რომ იცით რა, ეს ყველაფერი ჩვენ თუ მათ გემოზე პროცესი მივუშვით და მივეცით შესაძლებლობა, რომ პროტესტი გაშალონ, გააფართოვონ, აუცილებლად აზვირთდება საპროტესტო მოძრაობა და არ ცდებოდნენ აქ ნამდვილად. ამიტომ მოდით რამე მოვიფიქროთო. მოიფიქრეს შემდეგი რამ. პირველი დღე არის დაანონსების შემდეგ აქციების გამართვისაო და არ ვკითხოთ რა, როგორ რანაირად ეს მინიბასები, ეს მანქანები მივაყენოთ და უბრალოდ დავიჭიროთ. რაც შეიძლება მეტი, რომ ხვალ და ზეგ ვეღარ გაბედონ აქციებზე გამოსვლა. ანუ რაც კეთდება მოსკოვში, რაც კეთდება მინსკში. რა თქმა უნდა და ამიტომ ვთქვი ზემოთ შედეგი რა მიიღეს? აბსოლუტურად კონტრპროდუქტიული. უფრო მეტი ადამიანი გაბრაზებული, უფრო მეტი ადამიანი მტკიცე, უფრო მეტი ადამიანი ურყევი და რწმენა იმ სტრატეგიისა და იმ გეგმისა, რომელიც ჩვენ საზოგადოებას გავაცანით. ყოველ დღე იქნება სხვადასხვა წერტილებში. გუშინ ვერ მიხვდა ბატონი, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების თავმჯდომარე კობახიძე, რა უნდათო ვაჟა-ფშაველაძე იქ რატო იკრიბება, ანუ მგონი აქცია უნდა გაიმართოს მაინდამაინც პარლამენტთან, ხო? იმასაც ვერ ხვდება ეხლა 300 არაგველებთან რა გვინდა, დიდუბეს მეტროსთან რა გვინდა, ყველა ლოკაციებში გაიმართება ეს აქცია აუცილებლად და ბატონ კობახიძეს ბარემ გამახსენდა და მინდა უბრალოდ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, როდესაც გამოირჩევა ხოლმე რაღაცა ზიზღის განსაკუთრებული ბრქვევით. იცით რა, ნიშანს არ უგებ, მაგრამ უბრალოდ თავმოყვარეობა ოდნავ მაინც, ჩემო ირაკლი, თუ შეგრჩენია, შემთხვევით წავაწყდით ერთმანეთს ვაკეში ევროკავშირის მისიის ოფისთან და ფერი წაგივიდა, გახალთული იყავი და არაფერს არ ვამტკიცებ, უბრალოდ ისეთი ხართ, როგორიც ხართ. სკამის ავტორიტეტით ხართ იქ. სკამი აღარ გექნებათ, თანამდებობა აღარ გექნებათ და. მერე იფიქრეთ რა იქნებით და როგორ იქნებით, ხომ? და ნუ დასცინით და ნუ იგდებთ აბუჩად თქვენ თავს, ეცით თუ შეგიძლიათ კიდე მოიგებოთ ძალა პატივი იმ ადამიანს, რომელიც დატყვევებულია, ციხეში ყავს, თქვენს ზონდერებს და ებრძვის ერთი ადამიანი ისე მტკიცედ, რომ თქვენც კი გაგაოგნათ, ვერ გატეხეთ სისტემამ და ვერც გატეხავთ. ამიტომ ეს ისე უბრალოდ გამახსენდა ბატონი გობახიძე. წეღან ისაუბრეთ თქვენ სამოქმედო გეგმაზე, ხვალ არის ორი აქცია სხვადასხვა ლოკაციაზე ჩანიშნული. რას ელოდებით ხვალ? გააგრძელებთ თუ არა პოლიცია, შინაგან საქმეთა სამისწრო კრიმინალოგიის სამსახური? არა, ვერაფერს რამდენ აი რამდენი ადამიანი შეიძლება და ორი გახსოვთ თქვენ 20 ივნისის დღე ხო? იმდენი ადამიანი დააკავეს, უბრალოდ ადგილების არ ქონდა და მალევე გამოუშვეს, ხო? აი რამდენი ადამიანი უნდა დააკავონ? ჯერ ვერ დააკავებენ, იმიტომ რომ საერთაშორისო საზოგადოება ღირსეულ პასუხს უკვე სცემს და უნდა არ უნდა ჯერჯერობით, ხო, მათთვის უმნიშვნელო არ არის რა ითქმება ვაშინგტონში, ბრიუსელში, სტრასბურგში, ხო? გააღვიძეს მთელი ცივილიზებული სამყარო და იცით რა არის? დღეს, როდესაც სუსთან გაიმართა აქცია, იქ ყველა მოვიდა რწმენით, მშვიდობიანად მტკიცედ, მწვავე ჩავატარეთ საპროტესტო აქცია, ხო? მაგრამ მერწმუნეთ, ყველა იყო მზად იმისათვის, რომ ხელისუფლება თუ იკადრებდა იმას, რაც გუშინ იკადრა, აბსოლუტურად მშვიდობიან ადამიანებს რომ დაერია, რომ მათ მდგომარეობაში, ან ჩვენ მეგობრების მდგომარეობაში ჩავარდებოდით და ბევრად მეტი ადამიანი მოვიდა. არავის არ ეშინია ამათი ჯურღმულების, ხახნო. არავის არ ეშინია და რამდენ რესურსი აქვთ, რამდენ ადამიანს დაიჭერენ, 1000, 2000, ეხლა სხედან და საგონებელში ისე არიან და არ იციან რა ქნან. მე ვიცი რაც უნდა ქნან. უნდა დაყარონ ფარხმალი, რაც მალე დაყრიან ფარხმალს, მათთვის უკეთესი, თუ არა და ეს ფარხმალი ისედაც უვარდებათ ხელებიდან და ღარიბაშვილს, ყობახიძეს, კალაძეს და სხვებს და სხვებს არ ექნებათ ის პატივი ბრჭყალებში, რომ ამ სახელმწიფოს მომავალი ასოცირებული იყოს არა დემოკრატიულ დასავლურ ორიენტაციასთან, არამედ პუტინის რუსეთთან. ეს პატივი თქვენ ბრჭყალებში პატივი წილად არ გვხდებათ, გამორიცხული საკითხია. არაფერი იმაზე ძლიერი, არაფერი იმაზე მძლავრი არ არის, ვიდრე მორალური უპირატესობა. არაფერი ისე არ გაძლიერებს ადამიანს, როგორც მორალური უპირატესობა აძლიერებს ნებისმიერ ურთიერთობაში, განსაკუთრებით აი ამ ეროვნულ პროცესში საქართველოს ერთ რიგით მოქალაქისაც კი. ამ მორალური უპირატესობის წაღება უნდოდათ ჩვენსგან დაგეგმილი პროვოკაციებით, მაგრამ მოხდა სრულიად საპირისპირო, რა ვქნა ჩემო ირაკლი, ყობახიძე, ღარიბაშვილო, კალაძე, ივანიშვილო. ამჯერად ნამდვილად არ გაგიმართლათ და ერთს ქვეყანა იამაყებს საკუთარი მოქალაქეებით და ჩვენი მომავალი თაობებიც იამაყებენ იმით, რომ რეჟიმი დამარცხდა მტკიცედ, არაძალადობრივად და ეს ასე იქნება უახლოეს მომავალში. აი, როგორც არასოდეს ისე მჯერა. როგორც ვხედავ ამ ყველაფერს. ეხლა გინდ წინასწარმეტყველი დამარქვით. გინდ არ ვიცი გუთმის, არ ვხედავ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ვიცნობ, ეხლა ირაკლი კობახიძემ და ღარიბაშვილმა და ლილუაშვილმა როგორ შეიძლება დაჭერებით უბრალოდ დააკონსერვოს და მოხუფოს ხალხის გულახდილი რა პატრიოტული ნება. ეს წარმოუდგენელია.